მოყვა ის რომ გიორგი ჩუკაიძე, რომელიც ესე იგი კარგად მოგეხსენება თქვენ იბძოდა გარეჯისთვის, სასამართლო მიუსაჯა მას ხონის ფსიქიატრიულ სამავადმყოფოში სამწლიანი იძულებითი მკურნალობა გიორგი ჩუკაიძეს, რომელიც გარეჯისთვის იბძოდა, აი ამის გაგრძელება ეს ყველაფერი ჩემო მეგობრებო, რომ ეს ჯიან ადამიანებს თავიანთი გარკვეული მოქმედებებისათვის. ეს ადამიანი, ესე იგი გიჟად გამოაცხადეს. ეს არის კომუნისტური მეთოდი, როდესაც კომუნისტების პერიოდში იბძოდნენ ადამიანები პატრიოტული სულისკვეთებით, როგორც ნაზი შამანაური გამოაცხადეს და ეროვნული მოძრაობის მრავალი ლიდერი გიჟად ასევე აი ეს ადამიანი და სხვათა შორის სოციალურ ქსელში გაქრა ყველაფერი, რაც გიორგი ჩუკაძის გმირობას ეხება.